მოგესალმებით. პირველ რიგში ვისურვებდი, რომ ცოტა მეტი ვიყოთ დარბაზში, როდესაც ეს საკითხი განიხილება და ის რომ სანახო ცარიელია და რადგან ქართულოცებას უყვარს ხოლმე ხშირად აპელირება რომ ოპოზიციის მხარე არის ცარიელი, უბრალოდ ახლა მინდა ნახოთ, როდესაც განიხილება გენდერული თანასწორობის საკითხი, სამწუხაროდ უმრავლესობის მხარეც არის ცარიელი და სამწუხაროდ მას არ ესწრებიან, მათ შორის ის ქალები, რომლებიც გენდერულ თანასწორობის საკითხებზე მუშაობენ პარლამენტში. დავიწყებ იქიდან, რომ სამწუხაროდ ჩვენ არაერთხელ დავინახეთ, რომ ივანიშვილის პარტიის მთავარი მიზანი არასოდეს ამ 12 წლის განმავლობაში არ ყოფილა საქართველოს მოქალაქეების რეალურ პრობლემებზე მუშაობა. 12 წლის განმავლობაში ნაცვლად იმისა, რომ ივანიშვილის პარტია საუბრობდეს და ეძებდეს გადაჭრის გზებს ყველა იმ ეკონომიკურ პრობლემებზე, რომლებიც აწუხებს საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის ქალებს, ნაცვლად ამისა გვთავაზობს გამოგონილ თემებს, გამოგონილ პრობლემებს და გამოგონილ კრისხაც. დღეს საქართველოს მოქალაქეებს ნაკლებად აინტერესებთ ის საკითხები, რაზეც აქ იყო ჩხუბი და განხილვები. საქართველოს მოქალაქეებს ივანიშვილის პარტიისგან აინტერესებთ კითხვებზე პასუხი და დღეს თუ რამეზე უნდა იყოს აქ დებატი საქართველოს პარლამენტში, უნდა იყოს იმაზე, რატომ ვერ ახერხებს ივანიშვილის პარტია, რომელმაც ამ ქვეყანას ტოტალური კორუფცია მოუტანა, იმას, რომ უფასო კვების პროგრამა სკოლებში ჯერ კიდევ ვერ დაიწყო. რატომ შეათ ოლიგარქი ივანიშვილის პარტიის მართლობის პირობებში, რომელიც უფასო დენს, უფასო ფულს პირდებოდა საქართველოს მოქალაქეებს, ბავშვებს ამ ქვეყანაში? პრობლემა გენდერული კვოტები კი არ არის ქალებისთვის და ის კი არ არის ქალებისთვის შეურაცხყოფელი. პრობლემა ის არის, რომ 800,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე გაძვირებული ფასების, ძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო ქვეყნიდან არის წასული და მათი უმრავლესობა არიან სწორედ ქალები. ამიტომ დღეს აქ უმრავლესობა იმაზე კი არ უნდა მსჯელობდეს, გენდერული კვოტები გააუქმოს თუ არ გააუქმოს. უნდა მსჯელობდეს იმაზე, როგორ უნდა გააუმჯობესოს მათ შორის ქალების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა იმისთვის, რომ ქალებს არ უწევდეთ შვილების დატოვება და ემიგრაციაში წასვლა. აქ უნდა საუბრობდეთ იმაზე, რომ ტოტალური კორუფციის გამო და იმის გამო, რომ კორუფციით გამდიდრებულ ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლებს არ აინტერესებს საქართველოს მოქალაქეები, საქართველოში უმუშევრობა არის ისე ზღვარზე, როდესაც ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ნაწილს ამ ქვეყნის დატოვება უწევს. საქართველოს ხელისუფლება უნდა პასუხობდეს კითხვაზე 12 წლის განმავლობაში, როგორ მოხდა ძირფასო უმრავლესობის წევრობა ისე, რომ თქვენი მაღალჩინოსნები მდიდრდებიან, ოჯახის წევრები კორუფციული გარიგებით თქვენი მილიონობით ლაშოულობენ, საქართველოში კი არის უმუშევრობა და გაძვირებული ფასების გამო საქართველოს მოქალაქეები ვერ ახერხებენ ოჯახების ხრჩენას. ჩვენ უნდა საუბრობდეთ იმაზე, რომ მარტოხელა დედებს საქართველოში სახელმწიფო ვერ ეხმარება ისე, რომ მათ შეეძლოთ მყარად ფეხზე დგომა და არ ეშინოდეთ საკუთარი შვილების გაზრდის. ჩვენ უნდა საუბრობდეთ სტუდენტებზე, განსაკუთრებით რეგიონიდან ჩამოსულ სტუდენტებზე, რომლებიც სწავლასთან ერთად ვერ ახერხებენ მუშაობას. და თუ ახერხებენ მუშაობას, მიზერული 400 და 500 ლარი არის ის, რაც მათ არ ყოფდით ბიმისთვის, რომ ბინა იქირაონ და მეტწილად სწორედ აკადემიურის
აღება უწევთ. საქართველოში დღეს პრობლემა ის კი არ არის, რაზეც ხელისუფლება აპელირებს და ამიცნობს ყველა მნიშვნელოვანი თავარი პრობლემა გადათაროს. საქართველოს პარლამენტი უნდა მიჯელობდეს, აბა როდის გვიბჯელია იმაზე, რა უნდა გააკეთოს მაგალითად იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ დეცენტრალიზაციის პროცესი დასწყოს და დასრულდეს. როგორი უნდა იყოს ამ ქვეყნის რეგიონული განვითარება? ამასთან დაკავშირებით, რა წინსვლა აქვს საქართველოს ხელისუფლებას? გვისაუბრიათ ამაზე? გვისაუბრიათ იმაზე, რომ დეცენტრალიზაციის პროცესის შეჩერება რეგიონებში, ეს იმას ნიშნავს, რომ რეგიონებში უმუშევრობა კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, იმას ნიშნავს, რომ რეგიონები იცლება, სოფლები იცლება და ადამიანებს პერსპექტივა იმისი, რომ საკუთარ ქალაქში და საკუთარ რეგიონში იცხოვრონ და განვითარდეთ, არა აქვთ. თუ გვისაუბრიათ იმაზე, რომ თქვენი დაპირებული დეცენტრალიზაცია, რომელზედაც თქვენ ასე აპელირებდით, ისევ თქვენვე შეაჩერეთ თქვენი ვიწრო პარტიული ინტერესების გამო. დღეს პრობლემა ის კი არ არის, რაზეც უმრავლესობა ცდილობს, რომ აქ აყალმაყალი შექმნას საქართველოს პარლამენტში. პრობლემა ის არის, რომ ჩვენ თქვენი მართლობის 12 წლის განმავლობაში ვერცერთ სფეროში საქართველოს მოქალაქეებმა ვერ მიიღეს ვერცერთი ფუნდამენტური რეფორმა. განათლება, სადაც პრობლემებია და საქართველოს პარლამენტი დღეს იმაზე უნდა ვჯელობდეს, განათლების რეფორმა როგორ უნდა დაიწყოს და დაასრულოს ამ ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენ შვილებს განათლების მიღების ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა ქონდეს სკოლებში, უნივერსიტეტებში და შემდეგ უკვე როდესაც ასრულებენ უნივერსიტეტს კონკურენტიანი იყვნენ ბაზარზე. რამდენიმე დღის წინ მე მქონდა თემატური მოკვლევის პრეზენტაცია, მაგალითად ჯანდაცვის სფეროში, სადაც ვისაუბრეთ დეინსტიტუციონალიზაციის მნიშვნელობაზე. იმაზე, როგორ უნდა მოხდეს ფსიქიკური სერვისების ხელმისაწვდომობა კიდევ უფრო ფართო საქართველოს მოქალაქეებისთვის, როგორ უნდა დაიწყოს და დასრულდეს დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, რომ ამ სფეროში, ჯანდაცვის სფეროში, ჯანდაცვის სფერო კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ საქართველოს მოქალაქეებისთვის. საქართველოს პარლამენტი ივანიშვილის პარტიის პირობებში ვერ ახერხებს და შეგნებულად თავს არიდებს ყველა იმ მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც აწუხებს საქართველოს მოქალაქეებს. ივანიშვილის პარტიას არ აქვს პასუხი ტოტალურ კორუფციაზე, რომელიც ამ ქვეყანაში არის. ივანიშვილის პარტიას არ აქვს პასუხი, რატომ არის უმუშევრობა და ასეთი დაბალი ხელფასები ამ ქვეყანაში, და არ აქვს პასუხი იმაზე, როგორ იცხოვრებით თქვენ, თქვენი ხელფასი 500 ან 600 ლარი რომ იყოს. ან რატომ არ ეთყობათ თქვენს მიერ მოწონებული ეკონომიკური ზრდა საქართველოს მოქალაქეებს და რატო ეთყობათ მხოლოდ თქვენს ჯიბეებს? თქვენ არ გაქვთ პასუხი იმაზე, რატომ არის ბავშვების შიმშილი ჯერ კიდევ ამ ქვეყანაში და რატომ არიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ბოლო-ბოლო დაიწყოს უფასო კვების პროგრამის განხორციელება სკოლებში. გენდერულ კვოტებთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია არაერთხელ გამომიხატავს და ახლაც ასე ვიტყვი. მე თავიდანვე არ ვიყავი გენდერული კვოტების მომხრე და ვთვლიდი, რომ ბევრ რაღაცაში ვთვლიდი, რომ ეს არ იქნებოდა სწორი. თუმცა, მეგობრებო, პოლიტიკური ველი, მათ შორის შემა გამოცდილება მანახა, რომ არის აბსოლუტურად სხვანაირი. და მათ შორის მე ადამიანს, რომელსაც აი ეს წარმოდგენა მქონდა გენდერულ კვოტებზე, შემიძლია გითხრათ, რომ წარმოდგენა არა გაქვთ, რა პრობლემების წინაშე დგებიან ქალები, როდესაც ისინი მოდიან პოლიტიკაში, მათ შორის მუნიციპალიტეტებში განსაკუთრებით და რეგიონებში. და რომ არა ეს გენდერული კვოტა, მათ არ ექნებოდა შესაძლებლობა იმისი, რომ დღეს წარმოდგენილი ყოფილიყვნენ საკრებულოებში და მუნიციპალიტეტებში. იმის გამოც კი, რომ ბევრი ქალი უკიდურესი პოლარიზაციის და იმის გამო, რომ ხშირ შემთხვევაში თავდასხმის ობიექტი გამხდარა ხელისუფლების მხრიდან, უბრთხის იმას, რომ პოლიტიკაში იყოს აქტიური. ამიტომაც თქვენ უნდა იცოდეთ,
რომ თქვენ რა თავს იწოდებდით გენდერული კვოტები. ერთი წუთი დავუმატეთ. ამიტომ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ იმ სამი რეკომენდაციიდან ერთ-ერთი, რომელიც ჩვენ ევროკავშირმა ჩაგვითვალა, შესრულებულად არის სწორედ გენდერული საკითხი. და თქვენ ახლა ამ გადაწყვეტილებით შეძელი და კიდევ ერთხელ ანახეთ, რომ თქვენ პატივს არცემთ თქვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს და კიდევ ერთხელ ანახეთ ის, რომ თქვენი ვიწრო პარტიული ინტერესების გამო მზად ხართ მიიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც დააზიანებს ამ ქვეყნის ევროპულ კურსს და კიდევ ერთხელ ამ გადაწყვეტილებით აღიარეთ ის, რომ თქვენთვის საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს იმას, რომ პატივს სცემდეთ მათ შორის იმ ქალებს, რომლებიც თქვენ გყავთ. იმიტომ რომ ის განცხადებები, რაც ამ კვოტებთან გაკავშირებით გაკეთდა, მე ვთქვი, რომ პირველ რიგში შეურაცხყოფელი არის უმრავლესობის წევრი ქალებისთვის. მადლობა. ნაციონალური მოძრაობის სახელით ქალბატონი თინა